დროების ადამიანს წარმოგიდგენთ თეგეთა ჯგუფი. ადამიანი ცვლის. დროების ადამიანი. ჩვენ ცხოვრობდით ზღაპარ ქალაქში. არის ევროპის ეროვნულთვის ახახახი, ეს იყო ევროპა და იყო არაჩვეულებრივი ქალაქი, არაჩვეულებრივი ხალხი, არაჩვეულებრივი კლიმატით. ჩვენთვის უმძიმესია მის გახსნება და ბოდის ვეხდი რომ სულ მეტინება რაც ამ შეკითხვას მისმენი. ამას ეს უკეთ 27 სექტემბერი ახლოვდება ხო? და 29 წელი ხდება ახლა 27 სექტემბერს რა ჩვენ გამოყარეს სოხუმიდან და 29 წელი კი რა ჩემთვის არის ალბათ 29 დღე გასული ასე მგონი ჩემი სული გული ყველაფერი იქ დავტოვეთ ნატურალო ცნება რაც კი შეიძლება ადამიანს ქონოდა და მე ვიცი რომ ჩემს დღეში არის ყველა სოხუმელი ყველა აფხაზეთი იმიტომ რომ ჩვენი ბევრი რამ დავტოვეთ, ჩვენი საფლავები დავტოვეთ, მამული დავტოვეთ, ხო? ჩვენ რაც ქონდა ყველაფერი დავტოვეთ და ჩვენ დავებზგავსეთ უდაბნოში გადარგულ ხეებს, რომლებმაც ზოგმა გაიხარა და გაუძლო და უმეტესობამ ვერ გაუძლო და ვერ გაიხარა და მე თამამად ვიტყვი რომ დღესაც გრძელდება აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობის გენოციდი. დღემდე გრძელდება ჩვენი გენოციდი. ჩვენ არავინ არ მოგვაქცია ყურადღება ჯეროვნად ისე, როგორც ჩვენ ამას ვიმსახურებდით და განსაკუთრებით ომის მონაწილეები მყავს ხელოვნებაში და განსაკუთრებით მედიცინის მუშაკები. ჩვენ ტკბილებით ვიცავდით სოხუმს, ჩვენ ტკბილებით ვიცავდით მოსახლეობას, აი მართლა ბოლო ვინც გამოვიდა აფხაზეთიდან ესენი იყვნენ ექიმები, ექთნები და დაჭრილები. ჩვენ ჩაგვეყარეს ხელში და ჩვენ გამოვიყვანეთ ესენი. უკრაინული გემი მოადგა ბოლოს სოხუმს კი არა აგუძერას. უკრაინული გემი მოადგა, სოხუმი უკვე აღებული იყო 27 სექტემბერს დილით აიღეს და იმ გემში ჩავტვირთეთ დაჭრილები. იმ გემში ჩავტვირთეთ მოხუცები, ვინც დარჩა, ფეხმძიმე ქალები, ბავშვები, თუ ვინმეს გაყვანა შეიძლებოდა. ნაწილი ექიმები იმ დაჭრილებს გაყვადა, ნაწილი უკან მოუბრუნდით და კიდე მოყავდათ დაჭრილები, ვინც იყო ჩარჩენილი. იმ ღამეს გავაკეთეთ, ვისაც რაც შეგვეძლო ოპერაციები, დახოცილი ბიჭები ჰოსპიტლის ეზოში დაუმარხეთ. და მე 28 სექტემბერს დილით გავუდექი ჭუბერის გზას, იმიტომ რომ მე იმ გემში არ ჩავჭიქ. სხვები უფრო მეცუდებ. და სამოჭერით ალბათ ხომ ტირი და მცხვენია მერიდება ძალიან. მერე მე ჭუბერზე წამოვედი, ჭუბერით მოვდიედი 15 დღე და ღამე და ის ხო უკვე საერთოდ მეორე საშინელება იყო, რაც იქ მოხდა. ყველასათვის ცნობილია, როგორ გზარცვავდნენ ჩვენ გზადაგზადევნილებს. როგორ გვიყრებდნენ გზაზე პურს ვერტმფრენები, რომლებიც თან უკვე ერთი პერიოდი იყო ჩამოთოვა კიდეც ხო, ოქტომბერი დაიწყო მთებში ჩამოთოვა, ხელვადობა ცუდი იყო, ხალხი გზაზე იხოცებოდა იქ. ჩვენ ხო არ ვიცოდით ეს რას ნიშნავდა ეს გზა ალპური ზონაში, თუ მოხვდებოდი ფეხით რომ მიდიოდი, ღამე გაიყინებოდი იქ, არც არ იყო არაფრის საშუალება, ცეცხლს ვერ დაანთებდი. და ბევრი იყო შემთხვევა რომ გაიყინა ხალხი გზაში და რომ გაუვლიდით. ყველაზე დიდი უბედურება, ყველაზე დიდი საშინელება რაც მინახია იმ ომის მერე იმ გზაზე ის იყო რომ როცა ხედავ გზაზე მიცვალებული დევს და შენ ვერაფერს ვერ შველი, ვერც მიასვენებ, ვერც მიგაქ, იმიტომ რომ შენი თავის წაღება გიჭირს და ვერც მარხავ, იმიტომ რომ ქვა არის, კლდეებია და ერთადერთი რაც შევძილით ერთი პერიოდი, ერთ დღეს ესეთი შემთხვევა იყო, რომ ქალი იყო გარდაცვლილი და мама დასტიროდა და ნადირს რომ არ დაეგლიჯა. ჩვენ ხო არც ნიჩბები ქონდა, არაფერი არ ქონდა ხო? რომ არ დაეგლიჯა ნადირს, დიდი ლოდები დაუწყეს ამ მიცვალებელს და ეს კაციც თან გაიყოლეს.
კიდე დიდი საშინელება ის იყო, რომ წყალი არ იყო, კოდორის პირას როვიდექით, მდინარე კოდორიდან ვიღებდით წყალს, იმას სვამდით და პატარა ბავშვები, ჩვილები, ვისაც ყავდა წამოყვანილი, ეს ბავშვები დიარეით დაიხოცნენ, იმიტომ რომ ის მდინარის წყალი ხო საშინელი შეიძლება მე მოვინე პატარა ბავშვებმა ვერ მოინელეს და დიარეით დაიხოცნენ და ხამე კიდე ისე იყო, რომ თუ შენ დღესით არ ქონდა ფიჩხი მოგროვილი და კოცონს შენ ჯგუფთან ერთად არ დაანთებდი, იქ მერე შენ სხვა კოცონთან ვერ მიხვიდოდი. მოკლედ იყო, რომ ხამე უნდა და გაჩერებულიყავ ისე, რომ კოცონი უნდა დაგენთო და იქ უნდა გაგეთენებინა ცეცხლთან, აი ბოშათა ბანაკებით ვიყავით რაღაც დაბანაკებულები, ნაცნობები ერთად რაღაც, აი ესე. აი ესე ამოჭრილ ორმოში მოგვიწია სიარულმა, 3 მეტრო იყო კედლის სიღრმე, იყო ესეთი სადღაც 1-2-3 კილომეტრი და ესე იგი ამ გაჭრილ ორმოში რომ მიდიოდი არაფერი არ ჩანდა ცის გარდა და თან ვერ მივდივარ, თან ფეხით რამდენი უნდა წახვიდე და ჩემდე შულს მეუნები ბიჭი საწყალი გარდაიცვალა რამოდენიმე წლის წინ, მეუნები რომ ისა მეთქი ჩვენ თუ დროზე არ ჩავედით მეთქი, არც ხო კომუნიკაცია არ იყო, ეს არ იყო, ეს ტელეფონები და არაფერი ხო არ იყო იმ დროს, ეს ჟურნალისტებსაც ძალიან უჭირდათ შემოსვლა და ჩვენ მეთქი ალბათ რად გამოგვეცხადებინა დაგვიტირებენ, მეთქი გამოტირებული ვართ, მეთქი ალბათ უკვე და იცი ამ ჩემადეშულმა ბიჭმა რა მითხრა, ჩვენო იქნებო მოკვდითო, იქნებ კვდრები ვართო და იქნებო ესო ჯოჯოხეთიო, იმდენად იყო ფსიქიკა შერყეული ჩვენი, რომ აი გვეგონა რომ კვდრები ვიყავით, ან საერთოდ არ გვეგონა რომ ცოცხლები ვიყავით და აი არც კი ვიცოდით სად მივდიოდით და რა მოგველოდა. Что вы там делаете, российские оккупанты? Что вы там потеряли? Что вы там делаете? Для Путина роете могилу, да? Это наша земля. ძალიან გავრისკე მეგობრებო, მაგრამ გულმა არ მომითმინა, მოვედი და აგერ მავთო ფართებთან დროშა დაუკიდე, შეიძლება ყოველ წუთში მოვიდნენ და ამიყვანონ, მაგრამ ფეხსაც არ მოვიცვლი საქართველოსთან. თანასოფლელებმაც ბევრ რამოდენიმე იყო, რომ ჩამოხსენით დროშა რად დაკიდე იქ, რუსი ღიზიანდება. რუსის გაღიზიანება ნიშნავს, რომ ლოიალურად უნდა მოექცე. არიან ხო აქ, არიან ისეთი ადამიანები სოფელში ცხოვრობენ, რა თქმა უნდა უმცირესობაში არიან, რომელთაც ძალიან კარგად უნდათ, რომ იმ ისე დონეზე, კუჭის დონეზე დაიყვანა მოსახლეობა და ისე დათრგუნა დღევანდელმა ხელისუფლებამ, რომ მავთოხლართი რო გადმოიწიესო, მინდაო? იმიტომ მინდაო, რომ ორი პენსია მექნებაო, ქართულიცო და რუსულიცო, ასე დონეზე რო დაიყვანა ადამიანს, რომ მას პენსიის გამო უნდა ტერიტორიის დაკარგვა, რა უნდა ილაპარაკო? 2019-ში 15 მარტს რო აქ დადგა ხურვალეთის კონტროლირება ტერიტორიაზე რუსი და ამაზე მერე ერთი ამბავი ავტეხე და ამაკვა, ეს ძველი ამბავია და ყველა მიცის ეს რაც იყო და როგორც მოხდა, კითხეს ერთ-ერთ პიროვნებას ქალბატონს, რომლის ეზოშიც იდგა რუსი, ვისაო, შენს ეზოშიო რუსიო დგასო? ჟურნალისტი ეკითხება და მერე რა მოხდაო? ნახევარი საქართველოს რუსმა წაიღო, ჩემი ესო დიდი ამბავიო თუ რუსი დადგაო? შვიდი წელი აქ ვცხოვრობ, ყველა მიცის რომ საოკუპაციო ხასთან ახლოს ვარ, მე ომ გამოვლილი ვარ, აფხაზეთის ომ გამოვლილი, 13 თვე ვიყავი ყაზარმოზე, მუშაობდის აგუძერის სამხედრო ჰოსპიტლის უფროსექთნად და ჭუბერზე ვარ გამოსული და ბევრი საშინელებები მაქვს გადატანილი და ნანახის სხვისიც და ჩემიც და იქიდან გამომდინარე, რომ დღეს ისე ფრონტის ხაზზე აღმოვჩდი ბედის ირონიით, ღამე როცა ხშირად აქ ვარ საერთოდ, თვეში ალბათ 1-20 ღამე აქ მიწევს გათენება და მე მძინავს ჩაცმული. მიზეზი რა თქმა უნდა საოკუპაციო ხაზია, მიზეზი არის საფრთხე იმისა, რომ ჩვენ ვართ დაუცველად ძალიან ახლოს დგანან ოკუპანტები
ნებისმიერ დრო შეუძლიათ შემოვიდნენ, ნებისმიერ დრო შეუძლიათ ნებისმიერ ოჯახში შევიდნენ. მე იმდენად ვაღიზიანებ ბრწყალებში რუსებს, იმდენად ვაღიზიანებ, რომ შეიძლება პირველი ჩემთან შემოვიდნენ და მე არ მინდა მათ, რომ მე ჩაცმული მინდა რომ ვიყო და მე არ მინდა რომ ლოგინში ღამის პერანგით დავხვდე, რა თქმა უნდა, მე ჩაცმული უნდა ვიყო და მე მათ უნდა შევეგებო მტრულად, როგორც მტრულად იქნებიან შემოსული. და მე მათ უნდა დავხვდე ისე როგორც საჭიროა და რა თქმა უნდა მე ღმერთმა და ეს რაღაცაი რასაც ვლაპარაკობ მართლა საშინელებაა ჩემთვის ამის გააზრება და მე ამაზე ძალიან ხშირად ფიქრობ და მინდა რომ ჩემი მოხოცებიც დაცულები იყვნენ ამ ხრევ და მინდა ვიყო მობილიზებული წამი და წუთიც კი არ დავკარგო და მე ღმაძელით არასდროს არ მძინავს მეთუმეტეს აქ ალბათ დიდი მძინავს 2-3 საათი ინტელექტუალური რესურსი გაედინებოდა სოფლიდან დაიწყეს წასვლა და დარჩნენ მოხუცები მარტოხელები, რომლებმაც ვერ გაიმეტეს თავიანთი სახკარი. ძნელია, როცა 70 წლამდე, 80 წლამდე იცოცხლებ და სადღაც სად უნდა წახვიდე და ვერ გაიმეტეს ახლა. წავიდა ახალგაზრდა წყვილები ოჯახები და მოხუცები დარჩნენ და დღესაც არიან ისეთი მოხუცები, რომელიც აქ ვერ მოვიყვანე და არ უნდათ აქ მოსვლა, თავიანთ სახლში უნდათ დაძინება, მაგრამ ბევრს ჩემი ძალითაც ვეხმარები. ყველა თავ შესაფარში ალბათ ასე ხდება. არასდროს არ უნდა გაუწყრე მოხუც. რაც არ უნდა ცუდი რაღაცა გააკეთოს. თქვათ ახლა თავისი სარეცხი გონია და სარეცხრო გავთვენთ 15 წუთში შეიძლება ყველა სარეცხი დახსნას ერთ-ერთმა რომელიმე და დამალავს, არ იცი რაც აიღო, მაგრამ იმდენად საყვარლა დააკეთებს და ისეთი თბილები და საყვარლები არიან. აი რომ მოვდივარ ხოლმე მეტყვით, ჩვენ ხო არაფერი არ გვაკლია, ძალიან კარგად ვართ. მაშინაც კი როცა შენ არ ხარ, მაგრამ აი შენ რო არა ხარ აქა, უპატრონო წიწილები ვითავართ დაყრილი, ასე მეტყვია ხოლმე. ძალიან საყვარლები არიან. ყველაზე მთავარი შეკითხვა, რაც სულ აი მიტრელის ამას მეკითხებიან, რომ არ გეშინია შენ ასე თამამადრო იქცევი და მე ვამბობ, რომ მე არ მეშინია. რისიც მეშინოდა მოხდა ეს უკვე 29 წლისეთ. მე აფხაზეთი დავკარგე. მე იცით რა ბიჭებს დავხუჭე თვალები აფხაზეთში. აი სულით ხორცამდე ქართველებს, რომელთაც ჯეროდათ, რომ მიწაწყას თავიანთ მიწაწყას იცავდნენ და რო ვერ მივხვდით, რომ ჩვენ გაყიდულები ვიყავით. ასეთ მე რისი უნდა მეშინოდეს საწი. შიგნით არ შეხვი. კარგი. დამსვარე რა. დღეს საქართველო არის ურთულეს მდგომარეობაში და ამას ყველა ხედავს. ხალხი, ნიცით როგორ არის, ხალხმა დაკარგა იმედი იმისა, რომ ხელისუფლება არ დგას ხალხის გვერდით. ხელისუფლება არ დგას საქართველოს გვერდით. აი ესეთი შეგრძნება გვრჩება ჩვენ ხელისუფალთა გამოსვლებით, სატელევიზიო მიმართვებით, ამ ჟურნალისტების ლანძღვაგინებით, რაც ჩემთვის ყველაზე დიდი მტკივნეულია და ეს ასე არ უნდა ხდებოდეს. სახელმწიფო, აიცით, ახლა ყველა უნდა გავერთიანდეთ, ოპოზიცია, პოზიცია და აი ესე გადარჩება მხოლოდ საქართველო. მე ასე ვფიქრობ, მხოლოდ მაშინ გადავრჩებით, თუ ჩვენ ჩვენს ამბიციებს გადავდებთ გვერდით, ვიღაცა თავის ქონების გადარჩენის მიზნით რაღაც საშინელებებს არ უნდა ჩადიოდეს და უნდა დავდგეთ ყველანი იქ, სადაც უნდა ვიდგეთ და ჩვენ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენ დამოუკიდებლობა შევინარჩუნდეთ და ჩვენ უნდა შევიდეთ ევროპაში. აუცილებლად ჩვენი გადარჩენა აქ არის მეტი არსად. ადამიანი ცვლის. როების ადამიანი. დროების ადამიანს წარმოგიდგენთ თეგეთა ჯგუფი.